საღამომშვიდობისა მეცხრე ტალღის პირდაპირ ეთერშია გადაცემა ეს ქვეყანა შენია გაიზიარე პასუხისმგებლობა, რომელსაც სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტი წარმოგიდგენთ. მე კი მისი წამყვანი სანდრო გუჯაბიძე ვარ. დღეს პროექტის ფარგლებში 2022 წლის რიგით მესამე გადაცემა. გადაცემა ნაწილია სამოქალაქო კამპანიისა, რომელიც ემსახურება საქართველოში სამოქალაქო საზოგადოებრივი განათლების, კერძოდ კი სამოქალაქო ღირებულებების დამკვიდრებას, საზოგადოებრივი ორგანიზაციების საქმიანობის პოპულარიზაციასა და სამოქალაქო აქტივიზმის ხელშეწყობას. პროექტს, რომელსაც ჰქვია სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივა, ახორციელებს კონსორციუმ კონრად ადენაუერის ფონდის ხელმძღვანელობითა და ევროკავშირის მხარდაჭერით. დღევანდელი გადაცემა სამოქალაქო აქტივიზმსა და მოქალაქეების ჩართულობის აუცილებლობაზე საუბრობს. სწორედ ამიტომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია სამოქალაქო აქტივისტი, პედაგოგი, საქართველოში ქართულ აბიტურიენტთა და მაგისტრანტობის მსურველთა დამხმარე, ლიეტუვის რესპუბლიკაში ქალბატონი ნინო კვარცხავა. ჩვენ გადაცემის სტუმარია ქალბატონი ნინო კვარცხავა, სამოქალაქო აქტივისტი და უცხოენების პედაგოგი. საღამომშვიდობისა ქალბატონი ნინო, ძალიან დიდი მადლობა, რომ მე როგორც ვიცი, ძალიან დატვირთული დღე გაქვთ, გყავთ ძალიან უამრავი მადლიერი მოსწავლე და აბიტურიენტი. ამიტომ კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა, რომ მოცდით აი ამ საქმიანობას და დღეს ხართ ჩვენი გადაცემის და ჩვენი სტუდიის სტუმარი. მოდით დავიწყოთ ყველაფერი თავიდან და ავხსნათ ჩვენს ტელემაყურებელს უფრო დეტალურად თუ ვინ არის დღეს ნინო კვარცხავა და რას წარმოადგენს ის ჩვენს ქალაქში. მადლობას მოგახსენებთ იმისთვის, რომ მომიწვიეთ და ეს ხმა მოგწვდათ, მოვიდა თქვენამდეც. მე გახლავართ დამოუკიდებელი პედაგოგი, უცხოენების სპეციალისტი და დღეს ჩვენ მივახციეთ იმას, რომ რიგით მასწავლებელს აქვს იმის შესაძლებლობა ევროპის ქვეყნებს დაუკავშირდეს, თავიანთი გამოცდილება ერთმანეთში გაცვალონ და ყველაფერი ეს დაგვირგვინდეს იქითკენ, რომ ჩვენ დავდევით 10 უნივერსიტეტთან ხელშეკრულება და ჩემი ქალაქის მოსწავლეებს, კერძოდ ეს ეხება აბიტურიენტებს, მე-12 კლასელებს, გნებავთ, ვისაც მაგისტრატურის გაგრძელებას სურს, მათ ჰქონდეთ წვდომა ამ ქვეყანასთან, კერძოდ ლეტუვასთან და თავიანთი ევროპულ განათლებას სწორედ ამ ქვეყანაში ეზიარონ. რაც შეეხება თვითონ ჩემს შემოქმედებით საქმიანობას, წამითაც არ შემიწყვეტია, უამრავ მოსწავლეს ვამზადებ. ეს არის მთელი ჩემი ცხოვრების არსი და ვერც კი წარმომიდგენია და ვერსად ვერ ვხედავ ჩემს თავს თუ არა მოსწავლეებთან და მადლობას უხდი ღმერთს იმისთვის, რომ შრომას ჩემ შემთხვევაში აქვს აზრი, აქვს შედეგი, აქვს ფასი და ეს არის ის, რომ ძალიან ხშირად რიგითი ოჯახის შვილები, ვისთვისაც კი წარმოუდგენელი იყო საერთოდ ევროპის რომელიმე ქვეყანაში ოცნებითაც მაინც ეოცნებათ განათლება, დღეს ეს მათთვის ჩემი მეშვეობით მისაღწევია. ქალბატონი ნინო, ვიცით რომ ძალიან კეთილ საქმეს აკეთებთ, გარდა იმისა, რომ ხართ პედაგოგი, ძალიან კარგი პედაგოგი, თან მე ამას აღნიშნავდი და მივცემდი საკუთარ თავს ამის უფლებას, რადგანაც მე პირადად მაქვს ამის გამოცდილება და ძალიან ბევრი თქვენი მადლიერი მოსწავლე მყავს ნანახი და ვიცნობ ძალიან ბევრს. ვიცით რომ ხართ სამოქალაქო აქტივიზმით დაკავებული, რაც ძალიან რთულია დღევანდელ ცხოვრებაში, რომ მოახერხო საკუთარ გუნდთან ერთად. მე ვიცი რომ თქვენს მოსწავლეებს ძალიან გარდა იმისა, რომ აძლევთ ძალიან ხარისხიან განათლებას, ხართ დაკავებული სამოქალაქო აქტივიზმით და იმ კეთილი საქმეებით, რა კეთილი საქმეებით სწორედ თქვენი მოსწავლეების მიმართ გაქვთ განხორციელებული. მოდით სახელი და გვარებით არ ჩამოვთვალოთ, თუ ვის რა დახმარების ხელი გაუწიეთ, თუმცა აუცილებლად ალბათ ერთი რაღაც ისეთი პროექტი გექნება თქვენი სამოქალაქო აქტივიზმიდან გამომდინარე გამოყოფილი, რაც ყველაზე მეტად დაგამახსოვრდათ ამ წლების განმავლობაში. იცით, 3 წლის უკან პირადი მოსწავლე, რომელიც ჩემთან ემზადებოდა, ბავშვმა ღამის 10 საათზე მოირბინა და დედასთან ერთად არწმუნებდა ყველას, რომ თუ მე მის მიერ დაწერილ ტექსტს ავტვირთავდი სოციალურ ქსელში და ეს იქნებოდა მხოლოდ ჩემს გვერდზე, ის აუცილებლად მიიღებდა იმ ფინანსურ დახმარებას იმ სახლისთვის, რომელი სახლიც მისთვის ყველაფერი იყო. მართლაც მოლოდინს გადააჭარბა ყველაფერმა. საათნახევარში, მიუხედავად იმისა, რომ მათ იმ ოჯახს ემუქრებოდა სახლიდან გაძევება, შეიძლება იურიდიულ ჭრილში ვერ
განვიხილო ეს საკითხი, რადგან არა ვარ კომპეტენტური პირი, მაგრამ ნამდვილად იდგა ეს ოჯახი ამ საშიშროებაზე და იმ თბილმა სიტყვებმა და იმ თბილმა გარემომ ნამდვილად გაამართლა ჩვენ ეს სიხარული მივიღეთ და განვიცადეთ და ხდება სასწაული საათ 9:30-ში ჩაირიცხა 18,000-ზე მეტი დოლარი და ამბავში სიხარულ საზღვარი არ ქონდა. ყველაფერმა მე ამან მომცა მიზანი და მომწუდა ძალიან ბევრი პატარა ბავშვის ხმა, რომელიც მე დღემდე მეუბნება, რომ მე ვარ მასწავლებელი, მე ვარ დედა და სხვაგვარად არ ძალმიძს. როგორ ახერხებთ ქალბატონინო მიუხედავად იმისა რომ გაქვთ ძალიან დატვირთული ყოველდღიური სწავლების გრაფიკი და რეჟიმი მე როგორც ვიცი თქვენ არ წარმოადგენთ არც ერთ საჯარო და კერძო სკოლას თუმცა ალბათ იმაზე მეც აკეთებთ ვიდრე ერთი ჩვეულებრივი მასწავლებელი კერძო ან საჯარო სკოლაში შეძლებდა გაკვეთილების ხარჯზე და დღიური რაღაც მონაკვეთის ხარჯზე რომ მიიღო ბავშვებს და აბიტურიენტებს განათლება დღეისათვის დაახლოებით რამდენი მოსწავლე გყავთ და როგორ ახერხებთ ამ ყველაფერს მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი ძალებით რომ ახერხებთ აბიტურიენტების მომზადებას, სკოლის მოსწავლეების მომზადებას და შემდეგ იმ ბავშვების განათლებას უმატებთ უკვე ევროპულ გამოცდილებას, როგორც თქვენი საუბრეთ და აგზავნით ყველა აბიტურიენტს ლიეტუვაში, სადაც ისინი ევროპულ მაღალ განათლებას ღებულობენ. დღეისათვის დავიწყოთ, ანუ რამდენი მოსწავლე გაქვთ და დღეში დაახლოებით რამდენი საათს უთმობთ აი ამ ყველაფერს? აი თქვენ წარმოიდგინეთ, ეს არის სრული სიმართლე, რომ დილის 10 საათზე ვიწყებ და ღამის პირველის ნახევარზე ვამთავრებ. და პლუს სამოქალაქო აქტივიზმი ამასთან ერთად. ალბათ ღმერთი აძლევს ადამიანს იმის შესაძლებლობას, რომ თუ შენი საქმე გიყვარს, შენ აუცილებლად დებ ამაში გულს. არასოდეს არ არის ეს მოჩვენებითი და არ მახსოვს, იცით, სიამაყით ვიტყვი, რომ ჩემთან მოსულ მოსწავლეს, რომელსაც ხშირად ბებია უხდის თავისი დანაზოგიდან ან პენსიიდან, მე მისთვის არ მიმეცეს იმის სტიმული, რომ ჩვენ ყველაფერი შეგვიძლია გავაკეთოთ ერთად და ძალიან უბრალო ოჯახის შვილებმა, ჩემი და ჩემი შვილის წყალობით, ეზიარენ ამ ევროპულ განათლებას. დღეს შეიძლება ბევრი მათგანი არა, მაგრამ რამოდენიმე დღეს ლონდონშიც კი სწავლობს და მინდა მადლობა უთხრა ღმერთს იმისთვის, რომ მე რიგით მასწავლებელს ძალიან უბრალო ოჯახის შვილს მომცა იმის საშუალება, რომ ჩემი შვილი, რომელიც მთელი ცხოვრება დამჭირდა იმისთვის, რომ ის ქცეულიყო დღეს იმ ადამიანად, როგორი ადამიანიც არის, დღეს არის ლიტვის სახე ქართველი ბავშვებისთვის, ლიეტუვას სახე ქართველი ბავშვებისთვის და ეს არის ის შესაძლებლობა, რომელიც არ მინდა დარჩეს მხოლოდ ჩემი შვილის კვალზე, მინდა იყოს ესტაფეტა, სხვის შვილებმაც ეზიარონ და დარწმუნებული ვარ, რაც უფრო მეტი განათლებული ადამიანები გვეყოლება ჩვენ, აუცილებლად ამ ქვეყანას წინსვლა ექნება და გამარჯვების მომსწრეებიც გავხდებით. ძალიან კარგი, ქალბატონინო, მე როგორც ვიცი, თქვენ ცოტა ხნით თავი დაანებეთ თქვენს პედაგოგიურ მოღვაწეობას და ბრძანდებოდით ემიგრაციაში. მოდით გავიხსენოთ ეს წლები, თუ რატომ გადაწყვიტეთ, რომ საკუთარი ქალაქი, საკუთარი ქვეყანა დაგეტოვებინათ, წასულიყავით ევროპულ ემიგრაციაში და შემდეგ რა მოგცათ ის ძალა, რომ ამ ყველაფერზე უარი გეთქვა და ისევ თქვენს ქალაქში, სამშობლოში დაბრუნებულიყავით და ესეთი კეთილი საქმეები გაგაგრძელებინათ. ჩემო კარგო, მოგეხსენებათ, როგორი წლები არის 2000 წლიდან აი ძალიან ხშირად გამიჭირდა ის, რომ ჩემი სამსახური ყოფილიყო ჩემს ცხოვრებაზე მორგებული, ან ის ხელფასი ყოფილიყო ჩემს ცხოვრებაზე მორგებული. ვხედავდი, რომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა მქონდა, რადგან მე ვიყავი მარტოხელა დედა და ხელში ნამდვილად სიამაყით ვიტყვი იმას, რომ ღმერთმა მარგუნა ისეთი შვილი, რომელსაც ძალიან დიდი შესაძლებლობები ჰქონდა და მინდოდა, რომ ჩემს ირგვლივ მყოფ ადამიანებზე დამემტკიცებია ის, რომ ჩვენ უბრალო ადამიანებიც ვდგებით ფეხზე. შეუძლებელია ზოგჯერ ჩემ ცხოვრებას გადავხედო და ვირწმუნო, რომ ეს ყველაფერი მე შევძელი, მაგრამ მადლობას ვუხდით თუნდაც იმ ადამიანებისთვის, სადაც მე ვცხოვრობდი, როგორ შემიფარეს ჩემი შვილით და იმ სასწაულებს წავაწყდი, რასაც ხშირად ადამიანის გონება ვერ იტევს, მაგრამ მე ამას ვგრძნობდი, რომ ღმერთი ჩვენთან იყო და ის გამოცდილება, რაც მე ევროპამ მომცა, ჩემი შვილის ცხოვრებაზეც აისახა და რა თქმა უნდა ის წილი, სიკეთე, რაც მათ გააჩნდა
ეს აუცილებლად გადმოვიდა ჩემში, რასაც მე დღეს თითოეულ მოსწავლეს და თითოეულ ზრდასრულ ადამიანსაც კი უზიარებ, ვისაც 50 წლის ასაკშიც კი უნდება ზოგჯერ ინგლისური სწავლა და ის სტერეოტიპი, რომ დღეს ასაკი რაღაც თითქოს ტაბუდადებული თემაა, ასაკი არ არსებობს, როდესაც შინაგანად მოწოდებული ხარ და კიდევ გინდა რომ ადამიანი გაახლდე და დღეს ჩემი გაახლება ამ ქალაქში სწორედ გახლავთ ის, რომ მინდა მთელს ფოთს და ფოთელებს მივაწვდინო ნებისმიერ რიგით ადამიანს, ვინც თავიანთი შვილების სანაცვლოდ აბჯერ ასხმულნი საზღვარგარეთ გადაცვიდნენ იმისთვის, რომ თავიანთ შვილებს განათლება მიაღებიონ, ჩვენ შეგვიძლიათ თქვენს შვილებს მივცეთ განათლება ევროპაში, ეს არის ქალაქ ლეტუვა და ეს ის ფასია, რომელიც ნამდვილად რიგით ადამიანს შეუძლია და გვაქვს ამის არაუამრავი მაგალითი ფოთში, მაგრამ დღეს მინდა რომ ის 30 ადგილი, რაც გაგვაჩნია რომ ჩვენ საქართველოსდან აბიტურიენტები ლეტუვაში გავიწვიოთ, მინდა რომ 30-ვე იყოს ფოთელი. შარშან იყო 29+1 ფოთელი და 29 თბილისელი, მაგრამ დღეს ჩემი დევიზია რომ ციფრი შეიცვალოს და პირიქით 29 ფოთელი იყოს და 1 თბილისელი. დაახლოებით რამდენი წელია, რაც უშუალოდ ამ საქმით ახართ დაკავებული და დღესდღეობით რამდენი სტუდენტი იყავთ საქართველოსდან საზღვარგარეთ გაშვებული? საქართველოსდან ჩვენ და ჩემს შვილს ძალიან ბევრი სტუდენტი ყავს გაშვებული, მაგრამ სამწუხაროდ ფოთიდან ეხლა წელს იქნება მეოთხე. წელს იქნება მეოთხე. მთლიანობაში რამდენი ყავთ დაახლოებით გაშვებული? წელიწადში 30, ანუ 2014 წლიდან ვეწევით ამ საქმეს და თუ გადავამრავლებთ მათემატიკურად, მე მგონი ციფრიც გასაგები იქნება. მე მინდა რომ თქვენ შვილზეც უფრო ვრცლად ვისაუბროთ, რადგანაც საქართველოში მოგეხსენებათ, როდესაც თქვენ ბრძანდეთ, რომ მარტოხელა დაბრძანდებით და მოგიწიათ იმ შეჭირებულ წლებში საქართველოს დატოვება, შემდეგ მიიღეთ გადაწყვეტილება, ესეთი კარგი გადაწყვეტილება დაუბრუნდით თქვენს ქალაქს, მშობლიურ ქალაქს, ფოთს. უფრო დეტალურად რო ვისაუბროთ თქვენ შვილზე, დღეს ის რითია დაკავებული და ამ სამოქალაქო აქტივიზმში როგორ არის თქვენთან ერთად ჩართული? ჩემი შვილი რომ არა, ამ საქმეს ჩემი შვილის გარეშე ვერ მივაღწევდი. ამას გეტყვით სრული დარწმუნებით. სანამ მარის დღევანდელ დღეზე გადავიდოდე, მე მინდა გითხრათ ერთი რამ, რომ როდესაც ჩვენ საქართველოში ჩამოვედით, ძალიან ძნელად დავიმკვიდრეთ თავი. ძალიან ბევრი რამ გამიჭირდა იმის მტკიცება, რომ ჩვენ ის ადამიანები ვართ, ვისაც ქვეყანა უყვარს, გამიჭირდა იმის მტკიცება, რომ ევროპაში მოღვაწე ბავშვის ცხოვრება ზოგადად ცოტა ნირი იცვლება, მაგრამ არ დაგვიკარგავს იდენტობა და მთელი ცხოვრება ჩემს შვილს ჩავძახებდი და არ ვავიწყებდი იმას, რომ მისი ფესვები ქართული იყო და ის რისთვისაც ვიბრძოდი, დავანახე ჩემს ირგვლივ მყოფ ადამიანს, რომ შეიძლება ცხოვრობდე უცხოეთში წლები, მაგრამ თუ შენ გიყვარს შენი ქვეყანა, თუ შენ გიყვარს შენი საქმე, მას აუცილებლად აქვს შედეგი და ეს შედეგი გახლავთ დღეს სწორედ ის, რასაც ჩემი შვილი წარმოადგენს დღეს საქართველოში. სწორედ აი ამ 10 უნივერსიტეტთან გვაქვს ხელშეკრულება დადებული. ამ 10 უნივერსიტეტში ესეც არ მინდა რომ იყოს უცნობი, ერთ-ერთი მსოფლიოს 10-ში შედის და დღეს ესეთი რიგითი მოქალაქე, ვინმე მარიამ კოკაია, იყოს აი ესეთი აი ამდენი 10 უნივერსიტეტის წარმომადგენელი, შეიძლება დღეს დიდი განაცხადი იყოს დედის კუთხიდან, მაგრამ მე ეს მინდა უთხრა და ვახარო მთელს ფოთელებს და ჩემს მოსწავლეებს, რომ რიგით ადამიანებში ღმერთმა ძალიან ძვირფასი მარგალიტები ჩადო და ძალა ზუსტად უბრალოებაშია. აი სწორედ იქ ჩადო ღმერთმა დიდი სიღრმეები, რომ შენ როგორც პედაგოგმა შეძლო ამის დანახვა და ამის აღიარება, რომ უბრალო ადამიანს ბევრი რამ შეუძლია და მის შესაძლებლობებს. დღეს ის ტურიზმით არის დაკავებული. თქვენ წარმოიდგინეთ მიუხედავად იმისა, რომ მას ყავს უცხოელი მეუღლე, მან შეძლო ის, რომ აი ისე დაინახებია მისთვის ეს კუთხე და ეს სამყარო ამ წუთში საქართველოს კუთხით ვამბობ, რომ ჩემო სიძემ ხმამაღლა განაცხადა, რომ მას უნდა საქართველოში ცხოვრება. აი ეს წინადადება მე მგონი მთელი ცხოვრება კმარა იმისთვის, რომ მე როგორც ამაყმა დედამ თქვა, რომ ჩემი მისია შევასრულე, მე ჩემი ერთადერთი შვილი არ დავკარგე, ის დღეს თავს შვილებთან ერთად ცხოვრობს საქართველოში და თქვენ წარმოიდგინეთ, არც კი სურს კაუნასში შეიყვანოს და
და დღეს ეძებს იმ საშუალებებს, რომ სად შეიძლება რომელ საქართველოს სკოლას მიაბაროს. ეს მეტყველებს იმაზე, რომ ჩვენ უბრალო ადამიანებს გაგვეჩნია ის პატრიოტიზმი, ის სულისკვეთება და ის დიდი სიყვარული, რომელსაც აუცილებლად ჩვენს გვერდზე მყოფი ადამიანი გრძნობს და ამას არა მხოლოდ სიტყვით აკეთებ, არამედ საქმით ასრულებ და დღეს მისი დევიზი გახდა სწორედ ის, რომ განათლების კუთხით მან თავისი დიდი წვლილი შეიტანოს და თავის თანამოქალაქეებს, კერძოდ ფოთელებს, გზა გაუხსნას ევროპისკენ. ძალიან კარგი. ქალბატონო, რატომ გადაწყვეტეთ მაინდა-მაინც ყოფილიყავით რეპეტიტორი სახლში და რომელიმე კერძოვან საჯარო სკოლისთვის არ მიგემართათ? ყოფილა თუ არა რომელიმე კერძოვან საჯარო სკოლიდან, ჩვენ ქალაქში არსებული სკოლებიდან შემოთავაზება, რომ ყოფილიყავით პედაგოგი და რატომ თქვი თუ არის? თუ იყო ესეთი პრეცედენტი? აი დღესაც სხვათა შორის ჩვენი რესურს ცენტრის ხელმძღვანელი ბატონი გოჩა კორქია ვნახე და ორჯერ გამიმეორა წინადადებანი, რატო არ მოისურვებ, რომ იყო რომელიმე სკოლის მასწავლებელი. უკვე ჩემი ცხოვრება ისე ავაწყო ბატონო სანდრო, რომ დრო აღარ მრჩება სკოლისთვის, მაგრამ დამერწმუნდეთ 200 ადამიანს, როდესაც სახლში მიიღებ, ჩათვალეთ, რომ მე უკვე ჩემი სკოლა და ჩემი ავტონომია გამოჩნია. გვაქვს რაღაც ჩანაფიქრები მე და ჩემ შულს, რომ ევროპულ სკოლასთან მიახლოებით რაღაც შევქმნათ და დავანახოთ ადამიანებს თუ როგორი უნდა იყოს განათლება, რადგან არის რაღაც ხარვეზები კი არა, შეიძლება ვთქვა, რომ ძალიან დიდი ხარვეზები, როდესაც ადამიანი სკოლაში მიდიხარ და ხარ მასწავლებელი, აქ არ უნდა ასოცირდებოდეს მხოლოდ ნიშანზე და აქ არ უნდა იყოს ის მიდგომები ზოგადად, რაც საქართველოშია. მე ხშირად შემხედრია ისეთი მოსწავლეები, ხა დღეს არ ვიტყვი სახელ და გვარს, ძალიან ბევრი სკოლიდან გაძევებული, მე იძულებული ხდებოდნენ ბავშვები გამოცდები ჩაებარებიათ, კადეტთა სკოლას ამთავრებენ და დღეს ისინი ლიტვაში სწავლობენ. ეს ნიშნავს იმას, რომ რაღაცას ვაკლებთ ჩვენს მოსწავლეებს და აი ესეთ ნიჭიერ ბავშვებს, რომლებსაც ხანდახან ასაკობრივი გარემო ღალატობთ და ვერ ერგებიან სკოლის სიტუაციებს, არ უნდა დაიპაკარგოს ესეთი ძვირფასი მარგალიტები და სწორედ ჩემი და ჩემი შვილის დევიზი გახდათ ის, რომ აი ეს განსაკუთრებულობა ჩვენ ვიპოვოთ და ჩვენ დავეხმაროთ მათ. ქალბატონო, თქვენ ბრძანეთ, რომ განათლების სისტემაში არსებობს რაღაც ისეთი მცირე ხარვეზები, რაც დღეისათვის არ არის საკმარისი და სათანადო. რაღაცას ვაკლებთ, თქვენ ბრძანეთ. გაქვთ თუ არა რაიმე განსაკუთრებული მიდგომა მოსწავლეებთან და აბიტურიენტებთან ისეთი, რომ ისინი ძალიან ადგილად ეუფლებიან უცხო ენას და უფრო ახლო და უშუალო კონტაქტში შემოდიან როგორც თქვენთან, ქალბატონინოსთან და არა პედაგოგთან და არა რაღაც თქვენ შორის არ არის ალბათ ბარიერი და ისეთი კედელი აღმართული, როგორც ჩვენი სწავლის პერიოდში იყო, თუნდაც ეხლანდელ სკოლაში არსებობს მასწავლებელი, არსებობს მოსწავლე, რომლის შორისაც ხშირ შემთხვევაში ძალიან დიდი უბსკრულია და მოსწავლეს და მასწავლებელს ერთმანეთთან მჭიდროდ დაახლოება გარდასაკვეთილო პროცესისა უჭირთ ერთმანეთთან ურთიერთობა და კავშირი. აი თქვენ როგორ ახერხებთ ამ ყველაფერს, რომ ყავთ დღეს 200 მოსწავლეზე მეტი და გაქვთ ისეთი მჭიდრო ურთიერთობა და ოჯახური ურთიერთობა, რომ ყველა კერძოთო საჯარო სკოლას ჯობია თქვენთან ურთიერთობა. იცით რა არის ამას ჩემი გადმოსახედიდან გეუბნებით, იმიტომ რომ მე კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, ვიცნობ ძალიან ბევრ თქვენს მოსწავლეს, რომელთანაც მე ახლოს მეგობრობ და ყოველთვის ისინი ხაზს უსვამენ. ქალბატონი ნინო არის პედაგოგი და პედაგოგთან ერთად არის ძალიან დიდი მეგობარი და დიდი ოჯახის წევრი. აი ამ ყველაფერს როგორ ახერხებთ? რა სწავლის მეთოდი და რა პროგრამა გაქვთ სპეციალური თქვენი, რომელიც ყველა პედაგოგს არ გააჩნია? იცით რა არის ძალიან ძნელი ეხა საკუთარ თავზე ადამიანმა ზოგადად ისაუბრო, მაგრამ აი ვერცერთი ჩემი მოსწავლე ვერ იტყვის, რომ მის გვერდზე მჯდომი მოსწავლის გულისთვის მე მისი განათლება უკან დამეხიოს. რაში მდგომარეობს ეს? მე ვიცი დღეს ძალიან ბევრი რეპეტიტორი გნებათ სკოლაში, სისტემა მიდის რაღაც როგორ თქვა, ერთხაზოვნად და რაში მდგომარეობს ეს? შეიძლება ჩემს ჯგუფში იჭდეს 6 ბავშვი, ერთი 6 თემას მაბარებდეს და მეორე ერთს. არასოდეს არც ერთ მოსწავლეს, არც ერთი მოსწავლის გულისთვის არ დავჩაგრავ. მე როგორც კი შევამჩნევ, რომ ადამიანს აქვს შესაძლებლობები, მე ჩემი პრინციპებით უდგები მას და ვანახებ, რომ შენ უფრო მეტი შეგიძლია, შენ ამ პროგრამით არ გაყვები, ამ ჯგუფს არ გაყვები, შენ 5 მაბარებ, ის ერთს მაბარებს და ბავშვი ზოგჯერ გრძნობს და
უკურს და თვითონ აღიარებს და ბოლოს მადლობებსაც მეუბნებიან და შეიძლება ამერიკიდან მოსული ადამიანს რაღაც განსაზღვრული დრო ქონდეს თავის ოჯახის წევრებთან შესახვედრად, მაგრამ აუცილებლად პოულობენ შემდეგ დროს იმისთვის, რომ მე მომაკითხონ და ამისათვის მადლობა გადამიხადონ. სანდრო, საერთოდ გულს და ხასიათს ქმნის ღმერთი. მე ჩემს დღევანდელ თქვენთან საუბარს მაინც ასე დავამთავრებდი, რომ ადამიანში სიკეთე ღვთის გარეშე არ არსებობს და მე მადლობას ვუხდი უფალს, რომ ის ჩემს გულში ცხოვრობს და მაძლევს იმის უნარს, რომ ეს კეთილი საქმე ვაკეთო და ჩემი ხმა მათ მივაწვდინო და მათ ცხოვრება გაულაღო. ძალიან კარგი. ქალბატონინო, რამოდენიმე დღის უკან სოციალურ ქსელში არსებობს ესეთი გვერდი, ძალიან უამრავი გვერდია, სადაც გაჟღერდა ესეთი ვიდეო. ჩვენ სანამოქალაქეს პატარა მარისა და პატარა ნინო ციკორლიებს აღმოაჩნდათ ძალიან დიდი სიდუხჭირე, რომლის შესახებაც ფოთელმა საზოგადოებამ და მოსახლეობამ გაიგო ამ სოციალური ქსელის ვიდეოს საშუალებით, რამაც ნამდვილად თითეული ფოთელის გულში მიიტანა ის დიდი გულისკივილი და გაუჩინა ის იმედის ნაპერწკალი, რომ თითო ლარიც და ძალიან ბევრმა ადამიანმა მოგმართა ჩვენს ტელევიზიასაც, რომ გაუჩნდათ მათ დახმარების სურვილი, ზოგს ფინანსური, ზოგს მატერიალური, უამრავი ხალხი აღმოჩნდა, ვისაც გაუჩნდა სურვილი, რომ ამ ოჯახს დახმარებოდა. ამ ვიდეოს გასვლის შემდეგ იმ საღამოს ვნახეთ ჩვენ სოციალურ ქსელში, ასევე თქვენი გვერდიდან ლაივ ჩართვა, თქვენ პირადად ეწვიეთ ამ ოჯახს პატარა მარიამთან და ნინოსთან ერთად გააკეთეთ ლაივ ჩართვა, სადაც მოუწოდეთ მოსახლეობას და უფრო ფართოდ და უფრო დეტალურად აჩვენეთ ის მდგომარეობა, რა მდგომარეობის წინაშე დღეს ეს ოჯახი დგას. ეხლა ჩვენ შეგვიძლია სანამ უშუალოდ ამ თემაზე გადავიდოდეთ სასაუბროთ, ჩვენი გადამღები ჯგუფის მიერ მომზადებული რამოდენიმე წუთიანი სიუჟეტი ვნახოთ, რომლის გასვლის ეთერში გასვლის შემდეგ აუცილებლად დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ქალაქ ფოთში დავითაიას ქუჩაზე ციკორლიების სამსულიანი ოჯახი უკიდურეს გაჭირვებაში ცხოვრობს. 10 წლის მარიამ ციკორლია 11 წლის დასთან და ბებიასთან ერთად სხვის სახლში ცხოვრობს. მათი ერთადერთი შემოსავლის წყარო სოციალური დახმარება. როგორც პირად საუბარში მარიამმა გაგვიმხილა, მას ჯერა კეთილი ადამიანების არსებობის. როგორც თვითონ ამბობს, ბევრი ოცნება აქვს, თუმცა მთავარი საფიქრალი მაინც საკვებია. ოჯახის მთავარი საჭიროება სახლი და თბილი კერაა, რომელიც არ აქვთ. ცხოვრება მძიმე პირობებში უწევთ, სახლს არ აქვს ფანჯრები, ჭერიდან წყალი ატანს და სახლშიც ისე წვიმს, როგორც გარეთ. ოჯახის ერთადერთი იმედი ბებია, რომელსაც თავად ჯანმრთელობის პრობლემები აქვს. თუმცა მიუხედავად ამისა, იმისთვის რომ ბავშვებს საკვები უყიდოს, სხვის ეზოებს ასუფთავებს და თავს ამით ირჩენენ. რაც აფხაზიდიდან მოვედით, იმის მე რა გვარჩილო. სახლი არ მქონდა, კარგი. ჩვენ კიდე კარგად ვართ აქ ფუც ვახდით, ესა მარტო ეს შაღავათიან წოდა. თუ არ იმუშავოთ დღეს არავინ არ მოგცემს არაფერს. ახლა თქვენ გააკეთეთ ის, რამდენი წელი მე არ ცხოვრობდა, არ მახსოვს. კი მეზობლები ყველა კარგი ყოფოდა. ერთი გააკეთებდა საჭმელს, დამიზახებდა სადი. ახლა ის ცხონებული არ არის. მკვდარია, მაგრამ გამეკეთებ მე მცხონოდა. მე მუშაობდი მეურნეობაში სასკურიას მეურნეობაში მუშაობდი. თოხნის სიმინს ახლა დავბერდი და ახლა შავან პენსიაზე ვარ და კიდე შემიძლია რაღაცა პატარა გავაკეთო. მაგრამ თქვენ გააკეთეთ ესეთი, მართლა არ მახსოვს მე რამდენი წელი აქ ცხოვრობდა. მადლობელი ვარ ყველას. აი პენსიის გარდა კიდევ რა არის თქვენში? დახმარება ტოლების ფული მეძლება, მეტი არა. მეტი არაფერი. ტოლების ფული მეძლება და პენსია. და რაოდენობის არის? ამის მას 200 ლარამდე არა. მაგრამ მაინც არ გაყოფა დღეს ისეთი ძვირია ყველაფერი, არაფერი არ გაყოფა, მაგრამ სულ არ გაქვს ის. ისა ხარებად ვარ ცოტათ, მაგრამ რა ვქნათ. ვისთან ერთად ცხოვრობთ? ახლა მე და ჩემ ბაღნები ვართ აქ. ახლა ცოტას რაც მოვედით აფხაზეთიდან დავდოეთ სახლი, კარგად ცხოვრობდი, არაფერი არ მიჭირდა, საკონია ყოფდა, ყველაფერი ყოფდა, მაგრამ იქიდან გამოვედით, მე აქ შემიყვანეს. ცხონებულებმა ვინ შემიყვანა აქ, ცოცხალი არცეთი არა. მკვდარია ორივე, სიჭინავებმა შემიყვანეს აქ და დავრჩით ამ ოჯახში. არამდენ წელი აქ ცხოვრობ. ბავშვების მშობლები სად არიან, ანუ თქვენ რატო ზრდით?
ბავშვების შობლები დაშორებული იყო. ერთმანეთზე. რამდენ წელზე მე გავზარდე, მე წამოვიყვანე დედაც ბაღნებიც, მე გავზარდე ეს ბაღნები აქ. დედაც იყო. დედა ახლა მეორე ქმარი ოჯახი შეიქმნა და რამე ხნა ახალგაზრდა იყო. და მე მისი მითი ვცხოვრობ მე. ამ ბაღნების მითი ვცხოვრობ აქ. მე ასე ესაა ჩემი პატრონი. ბაღნები. რა გჭირდებათ ახლა, როგორც ვიცით, როგორც ვხედავთ, უფრო სწორად საკმაოდ მძიმე პირობებში ცხოვრობთ. მძიმე მდგომარეობაში კი ბატონო, მადლობელი ვარ ყველას. აქ რამდენი წელია მეძებლები ამ ქალებატონი რამდენჯერ პაოტი უცემია ჩემ ბაღნებზე, ჩემზე. დახმარებას გავიწია და ყველაფერი გავიწია. ყველას უჯერს დღეს ღმერთი. ბავშვები რა ასაკის არიან და აი რომელ კლასში არიან? 11 წლის აღსაბროს. და მექსეში, ხო? მექსეშია სუბროსი. ათი წლის ამორე და ესა. მაგრამ მასწავლებლები კარგი ყავს. დამრიგებელიც კარგი ყავს. იმედი მაქვს მე. მაგრამ მე სასწავლიანი ხა. ჩემ ბაღნებმა ახისდაულა, აქ ყველაფერი მე გათხოვდა და ესენი შვილები ახლა იმის მოხდა იმ მასწავლებელს ისა კარგი მასწავლებელია ძალიან საირასომია, მაგარი ყურადღებიანი მასწავლებელია. საჭმელი რამდენიჯერ გამომიგზავნა, რამდენი დახმარება რამდენიჯერ დალი მასწავლებლებმა, საირა მასწავლებლებმა, სომაია. იღიათ დახმარება აქამდე, ანუ კი, როგორ? კი. რაღაცები მომიტანეს კიდე დახმარებათ, საჭმელები, შეშაც. ახლა დამთავრდა რა ყოველ დღეს ხო არა, ყველას უჭერს ახლა ისეთი ცხოვრება გამოვიდა, ყველას მისი თავის ჩანა უჭერს. რაც მოუტანეს დახმარებები, მის გაკეთებაც არ შეუძლიებებია უკვე ხმა და უკვე არ შეუძლია. მე ვახმარები საჭმელის გაკეთებაში, ხან შეშას უმზადებ. რა ვიცი, რაც შეგვეძლება. მე ჩემთვის არ მაგრამ ამას დაჭირდებათ, აი რა ჭირდებათ ყველა. პირველ რიგში ამ გესწრება ოჯახი თავიანთი. რომ ოჯახი არა თავიანთი. კი ბატონო. ცნობისათვის ფოთელმა ნინო კვარცხავამ საქველმოქმედო მარათონი ფოთელებისთვის დაიწყო. ის მოუწოდებს მოქალაქეებს, ბიზნეს და სამოქალაქო სექტორს მიიღონ ქველმოქმედებაში მონაწილეობა. აღსანიშნავია, რომ მარათონის შედეგად შეგროვებული თანხა ციკოლიებისთვის ბინის შეძენას მოხმარდება. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ნახეთ ის კადრები, რომელმა კადრებმაც არ ამგონია რომელიმე ჩვენ ტელემაყურებელი გულგრილი დატოვოს. თუმცა ყველაფრის გადმოცემა სამწუხაროდ ამ რამოდენიმე წუთიანი მოკლე სიუჟეტით ვერ შევძელით. იქ ვწანდებოდით თქვენ ქალბატონო ნინო, თქვენ გადაწყვეტეთ და მიიღეთ ესეთი გადაწყვეტილება, ისევ ჩართოთ თქვენი სამოქალაქო აქტივიზმი ამ საქმეში, როდესაც თქვენ ერთ მოსწავლეს გაუწიეთ დახმარების ხელით, თქვენი ერთი Facebook პოსტით და უკვე $18,000-ზე მეტი შეგროვდა ერთი პოსტით. ჩვენ ეხლა შეგვიძლია გავერთიანდეთ ამ ოჯახის მხარდასაჭერად ქალბატონმა ნინომ, მე როგორც ვიცი, ბრძანდებოდა ბანკში, სადაც პირადად ამ ოჯახისათვის გახსნა ანგარიშის ნომერი, რომელსაც თქვენ ეხლა პირდაპირ ეთერში მთელი გადაცემის განმავლობაში მითითებულ ჩვენს ტელეეკრანზე მითითებულს ხედავთ. შეგიძლიათ თითოეულ თქვენთაგანს ნებისმიერი თანხა ჩარიცხოთ. ეს ანგარიშის ნომერი ყველასათვის ხელმისაწვდომი იქნება, ნებისმიერ დროს შეგვიძლია ერთად შევამოწმოთ და შეგროვებული თანხით შეგვიძლია გვაქვს იმის ამბიცია ჩვენს თანამოქალაქეებს და არა მარტო თანამოქალაქეებს, რადგან ჩვენს გადაცემას მთელი საქართველოს მასშტაბით უყურებენ, ვინც კი $10 გაიღებს, რომ ამ ადამიანებს შეუძინოთ ერთი ბინა, სადაც იქნება ყველა ის ელემენტარული პირობა შექმნილი, რომ ამ პატარებმა გააგრძელონ ბებიასთან ერთად მშვიდი და ლაღი ცხოვრება, რადგანაც მოგეხსენებათ საუბარი არასრულწლოვან ბავშვებზე
ბავშვებზე, რომელსაც ყველაზე მეტად დღეს სოციუმში უჭირთ ცხოვრება. ქალბატონო, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ესეთი გულისხმიერებისთვის, რომ გამონახეთ, რომ გახსენით ამ ოჯახისათვის ანგარიშის ნომერი და მოდით უფრო დეტალურად ავხსნათ ჩვენს ტელემაყურებელს, თუ პირადად თქვენ, როდესაც იქ პირველად ბრძანდებოდით, რა ნახეთ და როგორია დღეს ამ ოჯახის მდგომარეობა. თქვენ წარმოიდგინეთ, ისევ გაკვეთილზე ვიყავი, ჩვეულებრივად 6 მოსწავლე მეჯდა. ერთ-ერთი მოსწავლე მეუბნება, ნინო მასწავლებელო, არა გაქვთ ნანახი Facebook-ზე, აი ფოთოლ ბავშვებს ძალიან სიდუხჭიროში ცხოვრობენ და გაკვეთილზე როგორც კი ბავშვმა გაახსნა და მოვისმინე, მე ვერ მოვისვენე. 9-ზე ვამთავრებდი იმ დღეს გაკვეთილს, ეგრევე ჩავჯექი მანქანაში, მივაკითხე და ყველაფერმა მოლოდინს გადააჭარბა. მე სანამ ეხლა ჩემს შეხედულებას და მოსაზრებას ზოგადად ამ ისტორიაზე ვიტყოდები და გითხრათ ასეთი რამ, რომ პატარა ქალაქს აქვს თავისი სითბო და მყუდროება. ეს აუცილებლად გათბობს, ამას აუცილებლად ადამიანი გრძნობს. ამას განიცდის ადამიანი და მე როგორც დედას, როგორც მოქალაქეს, როგორც მასწავლებელს გამიჩნდა პრეტენზია საკუთარ თავზე, როგორ შეიძლება შენ დღეს დაიძინო, როდესაც ორ ბავშვს აქვს აი ესეთი მდგომარეობა. რა თქმა უნდა, ვნახე პეტერა მარი, მას დავპირდი ორივე დას, ორივე დებს, რომ მე მას ინგლისურში მოვამზადებდი, მაგრამ ისიც ვიხილე, რომ არც საჭმელი იყო უკვე ამათთვის საკმარისი, არც დაუშვათ ეს ყოველდღიური თუნდაც მსურველობა, ხედავდი უფრო დიდს და ამ დიდს ერქვა სწორედ ის მყუდრო სახლი, რაც ყველა ჩვენთაგან მავიცით მისი ფასი და მოდი ამ ბავშვებსაც კონდეს ეს და უცებ ჩემს გულში წარმოიშვა ესეთი სიტყვები, რომ დაიყოს ფოთელებისთვის, კიდევ ერთხელ გამოჩნდები სოციალურ ქსელში, კიდევ ერთხელ ერთ ოჯახს გავაცნობ, რომ დარწმუნებული ვარ, თუნდაც 30,000-მა ფოთელმა 2 ლარი რომ ჩარიცხოს, აი ამ ბავშვების ესეთი უღიმღამო და ყოველგვარი ფერების გარეშე ცხოვრება კიდევ ერთხელ დავხატოთ და გავუფერადოთ. მაგრამ აი თავარი ლეიტმოტივი, რამაც მე ძალა მომცა, ეს იყო აი ამ პატარა გოგონას ნათქვამი სიტყვები, კეთილი ადამიანები მხოლოდ ისინი არიან, ვიშიც ღმერთი ცხოვრობს და ეს ღმერთი აკეთებიებს მათ ამ სიკეთეს. მე მადლობას გიხდით იმ თანადგომისთვის, რომ თქვენ ჩემთან ერთად დადექით, ჩვენ ერთ გუნდად შევიკარით და კიდევ ერთ ძლიერ და საკეთილშობილო საქმეს ვაკეთებთ. არა აქვს მნიშვნელობა ხვალ ვინ გვეტყვის მადლობას, მე მწამს, რომ ეს იქნება გადამდები, რადგან ღმერთის წყალობას საზღვრები არა აქვს. ქალბატონო, მე როგორც ვიცი, თქვენი ლაივი ჩართვის შემდეგ თქვენი ძალიან ბევრი მოსწავლე გამოგეხმაურათ პირად შეტყობინებაში. მოდით ავხსნათ ჩვენს ტელემაყურებელს, თუ ვინ რისი დახმარების სურვილი გამოთქვა და დღეისათვის თუ გვაქვს უკვე რაიმე თანხა, მართალია ანგარიშის ნომერი დღეს შეიქმნა, რომელიც მითითებულია ახლა ჩვენი გადაცემის ფორმატში და ვინც დღეს გვიყურებს, შეუძლიათ თითო ლარი მაინც სიმბოლურად გაიღონ, რათა დავეხმაროთ ციკოლიების ოჯახს და კიდევ ერთი ნაცრისფერი ოჯახი გავალამაზოთ და გავაფერადოთ, როგორც ქალბატონმა ნინომ ბრძანა. უკვე როგორც ვიცი, გამოხმაურება მოყვა თქვენ ლაივ ჩართვას და მოდით უფრო დეტალურად ავხსნათ ჩვენს ტელემაყურებელს, თუ ვინ გამოთქვა დახმარების ხელი ამ ოჯახისადმი. თქვენ წარმოიდგინეთ, რაც კი სკოლა არსებობს ფოთში, აბსოლუტურად ყველა ჩართულია. მე ვიცი, რომ მერიც იმყოფებოდა და თქვი კიდევაც წეღანის შესავალში, რომ პატარა ქალაქს აქვს თავისი სილამაზე, თავისი მყუდროება, ეს სითბო იმდენად გავიდა, ეს ხივი მოხვდა ყველას და ალბათ არ გავჩერდებით და კიდევ ერთხელ დავუმტკიცებთ ჩვენს ქვეყანას, ჩვენს ხელისუფლებას იმას, რომ ხალხი ხალხის სამსახურში ყოველთვის დგას და ჩვენ ყოველთვის გვესმის მათი ხმა. მე ამ ბავშვის ხმა ისე მომწვდა, რომ დღესაც არ მაქვს ის ხმა მოსული, იმდენად განვიცადე, იმდენად მგრძნობიარე იყო ეს ყველაფერი. დღეს მე თქვენს ტელევიზიასთან ერთად ვიმყოფებოდით და თქვენი ჟურნალისტი იმდენად დამუნჯდა, რომ რამოდენიმე წუთი დასჭირდა იმისთვის, რომ მას ემოცია შეეკავებინა. ემოცია შეეკავებია. მე მადლობას გიხდით ყველაფრისათვის, რომ თქვენ ესეთი გულისხმიერი ადამიანი აღმოჩნდით.
არც თქვენ დაყარეთ ფარხმალი, გამოძებნეთ დრო ამისათვის და კეთილ საქმეს ექნება თავისი. კი ბატონო, ჩვენს გადაცემასაც სწორედ ხომ ეს გვია, ეს ქვეყანა შენია, გაიზიარე პასუხისმგებლობა. მოდით ყველამ ერთად გავიზიაროთ პასუხისმგებლობა, დავეხმაროთ ციკოლიების ოჯახს, მათ როგორც ვიცით, ჩვენ დავიყავით ადგილზე გადამღები ჯგუფი და შევისწავლებთ ოჯახის მდგომარეობა, მათ არ გააჩნიათ არანაირი ელექტრონული ბარათი, არ აქვთ ბანკთან წვდომა, ამიტომ ქალბატონმა ნინომ სპეციალურად ამ ოჯახის სახელზე გააკეთა ანგარიშის ნომერი, შექმნა ანგარიში, რომელიც თითეული ფოთელისთვის იქნება ხელმისაწვდომი, გამჭვირვალე, ვისაც კი დააინტერესებს ამ ოჯახის შესახებ ჩარიცხული თანხის შესახებ, მას შეუძლია 24 საათის განმავლობაში მოგმართოს როგორც ჩვენ ტელეკომპანიაში, ასევე ქალბატონ ნინოს დაუკავშირდეს და გააკონტროლოს იქ ჩარიცხული თითეული თანხა. მოდით ერთად დავდგეთ ერთმანეთის გვერდით, ვიყოთ სამაგალითოები, როგორც ყოველთვის გაგვიკეთებია ფოთელებს და გავალამაზოთ კიდევ ერთხელ ამ ლამაზი პატარების გული და შევუქმნათ ის ელემენტარული პირობა, რა პირობაც დღეს 21 საუკუნეში ნორმალურ ადამიანს სჭირდება ნორმალური ყოფისათვის. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ნინო თქვენი გულისხმიერებისთვის, მონდომებისთვის, თქვენ როგორც ბრძანდეთ და ჩვენ როგორც ვიცით ძალიან ბევრი როგორც IP-ის, ასევე კერძო სამსახურების და სახელმწიფო სამსახურები არიან ჩართული, რათა ამ ახალგაზრდებს შეუქმნათ საცხოვრებელი პირობა, თუმცა სამწუხაროდ როგორც ქალბატონმა ნინომ ბრძანა ჩვენთან საუბარში, როდესაც გადამღები ჯგუფი იმყოფებოდა ციკოლიების ოჯახში, ჩვენ რაც არ უნდა შევიკრიბოთ და მათ საკვების საშუალებით დავეხმაროთ, იქ ელემენტარული პირობაც არ არსებობს იმისათვის, რომ ამ პროდუქტებმა დიდი ხანი გაძლონ, რადგანაც მათ მაცივარიც კი არ აქვთ. ამიტომ ჯობს ეს თანხები, რაც მობილიზდება, ჩავრიცხოთ ანგარიშის ნომერზე და ჩვენ თუ შევძლებთ და დაახლოებით ერთ თვეში შევაგროვებთ იმდენ თანხას, რომ მათ საკუთარი ჭერი უყიდოთ, გაურემონტოთ და ის ელემენტარული პირობები, რაც პირველადი საყოფაცხოვრებო ნივთებით არის წარმოდგენილი, შეუსყიდოთ და გავუკეთოთ. მე მგონი, შემდეგ უკვე ამ საკვები პროდუქტების დახმარებასაც უკვე აზრი ექნება, იმიტომ რომ ქალბატონ მოდით უფრო დეტალურად ავხსნათ, თუ რა სიტუაცია ჩვენმა ტელემაყურებელმა არ იცის, რომ რაც არ უნდა მივიტანოთ იქ საკვები პროდუქტი და მიიტანონ ფოთელებმა და უბრალოდ ადამიანებმა, ჩვენმა თანამოქალაქეებმა სამწუხაროდ დიდი ხანი ვერ გაძლებს. დღეს ჩვენ დაგვხვდა ესეთი სიტუაცია, რომ ორმა მეზობელმა მიიტანა მათი გაჭირვება გულთან და ის პროდუქტი, რაც მათ მოუტანეს, თავიანთ მაცივრებში გადალაგდა. იყო ვერსია, რომ აქვს ვიღაცას სურვილი, რომ შეისყიდოს ეს მაცივარი და მოუტანოს, მაგრამ დღევანდელი რეალობა გახდათ ის, რომ მათ ფიზიკურად არ შეუძლიათ ამ საკვების დაკავება, რადგან არანაირი პირობა იქ არ არსებობს. თქვენ წარმოიდგინეთ, დღეს მე ამ შეშაც მიუტანა და დღეს შეუძლია რომ საკვები გააკეთოს, მაგრამ მანამდე ამის საშუალებაც კი არ ჰქონდათ ბავშვებს, რომ ფეჩზე, შეშის ფეჩზე ჩაიც კი აედუღებიათ. ჩემი დევიზი გახდა ბინის ყიდვა, იმიტომ რომ როცა სიკეთეს აკეთებ, კარგია, როდესაც მას აქვს თავი და მას აქვს ბოლო. კარგია, როდესაც არსებობს იერარქია, კარგია, როდესაც შენი სიკეთე ისე დალაგდება, რომ ეს ხელის შემშლელი კი აღარ იქნება და იმის საზრუნავი თუ რა გავაკეთე პირიქით, მას ექნება თავისი ადგილი და მას ექნება სასურველი სახე და მე მჯერა, რომ სასწაულების არის ღმერთი და თავის სიტყვას ჩემი მოქალაქეები, ანუ ფოთელებისთვის კიდევ ერთხელ ვიტყვით. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ქალბატონ ნინო, რომ გამონახეთ, რომ დაიყავით ჩვენი გადაცემის ნომერი. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, თქვენ ეკრანზე მითითებულ ანგარიშის ნომერზე შეგიძლიათ ჩარიცხოთ თქვენთვის სასურველი თანხა, რათა დავეხმაროთ ციკოლიების ოჯახს და პატარებს გაულამაზოთ კიდევ ერთი ლამაზი დღე. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ნინო, ეს ქვეყანა შენია, გაიზიარე პასუხისმგებლობა, გადაცემა დღეს ამით ასრულებულია. ჩვენ მომავალ კვირამდე გემშვიდობებით, გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.